1945 წლის აპრილისთვის ნათელი იყო, რომ ნაცისტური გერმანია დამარცხდებოდა. აღმოსავლეთიდან საბჭო და წითელი არმია უახლოვდებოდა. დასავლეთიდან კი სწრაფად მიიწევდნენ შეერთებული შტატების, ბრიტანეთისა და სხვა მოკავშირე ქვეყნების ჯარები. გერმანია უკვე ორ მხარეს იყო მომწყდეული, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ გამარჯვების თითქმის აღარანაირი იმედი არ იყო, ადოლფ ჰიტლერი მაინც არნებდებოდა. ის დამალული იყო თავის ბუნკერში ბერლინის ქვეშ და უბრძანა, რომ დედაქალაქი დაეცვათ ბოლო ჯარისკაცამდე. არ დაიწყო მეორე მსოფლიო ომის ბოლო დიდი ბრძოლა ევროპაში, ბერლინის ბრძოლა. რამდენიმე წლით ადრე კი სიტუაცია სრულიად საპირისპირო იყო. 1941 წელს გერმანიის არმიამ შეუტია საბჭოთა კავშირს. მილიონობით გერმანელი ჯარისკაცი აღმოსავლეთისკენ დაიძრა და მოსკოვთან ახლოსაც კი მივიდა. მათ დაიკავეს მრავალი ქალაქი და საბჭოთა ტერიტორიის დიდი ნაწილი, მაგრამ საბჭოთა კავშირი საბოლოოდ ვერ დაამარცხეს. რამდენიმე წლის მძიმე ბრძოლების შემდეგ წითელმა არმიამ ნელ-ნელა უკან დაახევინა გერმანელებს. მოსკოვიდან, სტალინგრადიდან, უკრაინიდან, ბელარუსიდან და პოლონეთიდან გერმანიის არმია იჯულებული გახდა დაეხია უკან, სანამ ომი თავად გერმანიაში არ შევიდა. 1945 წლის იანვარში საბჭოთა ძალები ოდერის მდინარეს მიაღწიეს. ეს მდინარე მნიშვნელოვანი იყო, რადგან ის იყო ბოლო დიდი ბარიერი ბერლინამდე, რომელიც ნაცისტური გერმანიის დედაქალაქი იყო. ფრონტის ზოგიერთ მონაკვეთზე საბჭოთა ჯარები დედაქალაქ ბერლინიდან მხოლოდ 60 კილომეტრით იყვნენ დაშორებულნი. ასეთ მანძილზე ისინი უკვე ძალიან ახლოს იყვნენ. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ბერლინი უკვე ახლოს იყო, წითელი არმია მაშინვე არ შეტევია. ბევრი საბჭოთა ჯარი უკვე დაღლილი იყო. რამდენიმე თვეა ისინი თითქმის შეუჩერებლად მარშირებდნენ და იბრძოდნენ. საჭირო იყო ფრონტის ხაზზე საკვების, ტყვიების, საწვავის, წამლების, საარტილერიო ჭურვებისა და რვებისა და მანქანების ნაწილების მიწოდებაც. ამიტომ მილიონობით ჯარისკაცს არ შეეძლო უბრალოდ შეტევა საკმარისი მარაგის გარეშე. ასევე საბჭოთა სარგლებს ჯერ უნდა დარწმუნებულიყვნენ, რომ მათი ფლანგები უსაფრთხო იყო. თუ ისინი პირდაპირ ბერლინისკენ წავიდოდნენ, მაშინ როცა ჩრდილოეთი და სამხრეთი ჯერ კიდევ ძლიერი გერმანული ნაწილები იყო, შეიძლებოდა მათ არმიის ზურგს თავს დასხმოდნენ და მომარაგების ხაზები გადაიჭრათ. ამიტომ დიდი წინსვლა დროებით შეჩერდა, სანამ შემდეგ ოპერაციას ამზადებდნენ. პირველადი გეგმით საბოლოო შეტევა ბერლინზე შესაძლოა მალე დაწყებულიყო. მაგრამ საბჭოთა ლიდერი იოსებ სტალინი შეშფოთებული იყო. სანამ წითელი არმია ოდერის მინარესთან იყო განლაგებული, დასავლელი მოკავშირეები სწრაფად მიიწევდნენ გერმანიის მეორე მხრიდან. ისინი უკვე გადადიოდნენ რაინის მდინარეს და დასავლეთში ბევრი გერმანული თავდაცვითი პოზიცია ეცემოდა. სტალინი შიშობდა, რომ შეიძლება დასავლელები დაესწრონ მას. ამერიკული და ბრიტანული არმიები შეიძლება ბერლინში პირველები შევიდნენ. ქალაქი მხოლოდ უბრალო სამხედრო სამიზნე არ იყო. ბერლინი იყო ნაცისტური მთავრობის დედაქალაქი. იქ მდებარეობდა რეჟიმის მნიშვნელოვანი შენობები, ძალაუფლების ცენტრი, სადაც ადოლფ ჰიტლერი იმალებოდა. ვინც პირველი დაიკავებდა ბერლინს, ის მიიღებდა დიდ სიმბოლურ გამარჯვებასაც. ეს აჩვენებდა მთელ მსოფლიოს, ვინ დაამარცხა საბოლოოდ გერმანიის მრავალი თავდაცვითი პოზიცია. ეს აჩვენებდა მთელ მსოფლიოს, ვინ დაამარცხა საბოლოოდ ნაცისტების ცენტრი. ასევე თქვა მოკავშირეთა სარდალმა გენერალმა დუაიტ აიზენჰაუერმა, რომ ბერლინი დასავლელი მოკავშირეების მთავარი სამიზნე არ იყო. მისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო დარჩენილი გერმანული ძალების განადგურება და ქალაქში მძაფრ ბრძოლაში დიდი რაოდენობის მსხვერპლის თავიდან აცილება. მაგრამ სტალინმა ბოლომდე არ ენდო ამ ახსნას. ამიტომ მან ბრძანა დაუყოვნებლივ დაწყებულიყო მასშტაბური შეტევა. მაისის დალოდების ნაცვლად ოპერაცია დაიგეგმა 1945 წლის 16 აპრილს. ბერლინის დასაპრობად საბჭოთა კავშირმა გამოიყენა 3 დიდი არმია, რომელსაც ისინი ფრონტებს უწოდებდნენ. ერთი ფრონტი შედგებოდა მრავალი არმიისგან, რომელშიც შედიოდა ქვეითი ჯარი, ტანკები, არტილერია, ინჟინრები, ავიაცია და სხვა დამხმარე დანაყოფები. ყველაზე დიდი ძალა იყო პირველი ბელორუსის ფრონტი, რომელსაც ხელმძღვანელობდა მარშალი გიორგი ჟუკოვი. ჟუკოვი იყო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი საბჭოთა სარდალი ომის დროს. მნიშვნელოვანი როლი ითამაშა მან მოსკოვის დაცვაში და სხვა დიდ ოპერაციებში გერმანელების წინააღმდეგ. მისი ძალა შეხვდება შეტევის ყველაზე რთულ ნაწილს. ოდერის მდიდარიდან მათ უნდა გატეხონ გერმანული თავდაცვა ზილოს სიმაღლეებს. შემდეგ ისინი მიყვებიან მთავარ გზას ბერლინისკენ და პირდაპირ ქალაქის ცენტრში შევლენ. ზილოს სიმაღლეები მაღალი მიწაა ოდერის მდინარის დასავლეთით. იმის გამო, რომ ეს ადგილი უფრო მაღლაა ვიდრე გარშემო ტერიტორია, გერმანელი დამცველები აშკარად ხედავენ საბჭოთა ჯარისკაცებს და ტანკებს, რომლებიც აღმოსავლეთიდან უახლოვდებიან. მათ შეუძლიათ დაარტყან თავდამსხმელებს არტილერიით, ტყვიამფრქვევებით, ნაღმთქორწნებით და ტანკსაწინააღმდეგო იარაღით, სანამ ისინი მიუახლოვდებიან. სამხრეთით განლაგებულია მარშალ ივან კონევის პირველი უკრაინული ფრონტი. მისი ამოცანაა გაარღვიოს გერმანული თავდაცვა მაინაისის მდინარეზე. შემდეგ კი შემოუაროს ბერლინის სამხრეთით.
მისი მიზანია გადაკეთოს ქალაქიდან გასასვლელი გზები და შეაჩეროს გერმანული დამატებითი ძალები, რომ დედაქალაქს ვერ მიაღწიონ. თავდაპირველად არ იყო ნათელი, შევიდოდა თუ არა კონევის ძალები პირდაპირ ბერლინში, მაგრამ ყველასთვის ცნობილი იყო, რომ მას და ჟუკოვს შორის კონკურენცია არსებობდა. ორივეს სურდა, რომ ცნობილიყვნენ როგორც ის სარდალი, რომელიც პირველკენ შევიდოდა და აიღებდა ჰიტლერის დედაქალაქს. ჩრდილოეთში მზად იყო მარშალ კონსტანტინ როკოსოვსკის მეორე ბელორუსული ფრონტი. მისი შეტევა ცოტა გვიან დაიწყებოდა. მისი მთავარი ამოცანა იყო ჩრდილოეთში გერმანული ძალების შეჩერება, რათა მათ ხელი არ შეეშალათ ჟუკოვის წინსვლისთვის. საერთო ჯამში საბჭოთა კავშირმა უზარმაზარი ძალა მოამზადა საბოლოო შეტევისთვის. ოპერაციაში დაახლოებით 2,5 მილიონი ჯარისკაცი მონაწილეობდა. ასევე ათასობით პოლონელი ჯარისკაცი, რომლებიც წითელ არმიასთან ერთად იბრძოდნენ. მათ ასევე ყავდათ 6,000-ზე მეტი ტანკი და თვითმავალი ქვემეხი, 40,000-ზე მეტი საარტილერიო დანადგარი და ნაღმთქორწნი და ათასობით სამხედრო თვითმფრინავი. ზოგიერთ ფრონტის ხაზზე იმდენი ქვემეხი იყო, რომ თითქმის გვერდი-გვერდ იდგნენ. სანამ ქვეითი ჯარი და ტანკები შეტევაზე გადავლენ, დაგეგმილია გერმანული პოზიციების ძლიერი დაბომბვა. მიზანი იყო ბუნკერების, თხრილების, საკომუნიკაციო ხაზების, საარტილერიო პოზიციებისა და დამცველების მიერ გამოყენებული გზების განადგურება. წითელი არმიის ძალა დიდია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მათი საქმე მარტივია. მათი ბევრი ჯარისკაცი ომის ვეტერანია, მაგრამ ისინი უკვე დაღლილებიც არიან. ზოგიერთი უკვე რამდენიმე წელია იბრძვის, მრავალმა ნახა საკუთარი სახლების განადგურება და ოჯახის წევრების დაღუპვა, მას შემდეგ რაც ნაცისტურმა გერმანიამ საბჭოთა კავშირში შეიჭრა. მათ ძალიან სურთ ომის დასრულება, მაგრამ საბოლოო შეტევისთვის მზადება სწრაფად მიმდინარეობს. არსებობს დანაყოფები, რომლებიც დაუყოვნებლივ უნდა გადაიყვანონ, მოაწყონ და ახალი მარაგი მიაწოდონ. არიან ჯარისკაცები, რომლებსაც დასვენება აკლიათ. იმ დროს ზოგიერთი მეთაური ჯერ კიდევ სრულად არ იცნობს იმ მიწას, რომელსაც უნდა შეუტიონ. მეორე მხარეს გერმანელი მეთაურები იციან, რომ წითელი არმიის შეჩერება ძალიან რთულია. ბერლინის აღმოსავლეთით მთავარი გერმანული ძალა არმიის ჯგუფი ბისტულა, რომელსაც გენერალი გოთჰარდ ჰაინრიხი ხელმძღვანელობს. სხვა ნაცისტი მეთაურებისგან განსხვავებით, რომლებიც მხოლოდ ჰიტლერის ბრძანებებს ასრულებენ, ჰაინრიხი ცნობილია როგორც ბისტოლა, რომელსაც გენერალი გოთჰარდ ჰაინრიხი ხელმძღვანელობს, განსხვავებით სხვა ნაცისტი მეთაურებისგან. მეორე მხარეს მან იცის, როგორ გამოიყენოს რელიეფი, თხრილები, არტილერია და დამალული პოზიციები, რათა ძალიან რთული გახადოს უფრო დიდი მტრის შეჩერება. სამხრეთით ასევე იმყოფება ფელდმარშალ ფერდინანდ შერნერის არმიის ჯგუფ-ცენტრის რამდენიმე ნაწილი. ფორმალურად მთავარი მეთაურები არიან, მაგრამ გერმანიას მთელ რეგიონში ძალიან უჭირს ჯარისკაცებით. მაგრამ მათი არმიის რეალური მდგომარეობა სრულიად სხვა იყო. ბევრი გერმანული დივიზია მხოლოდ სახელით არის დივიზია. მათ აკლიათ ჯარისკაცები, ტანკები, ტყვია, საწვავი, საკვები და ტრანსპორტი. ჯერ კიდევ დარჩენილია Waffen SS-ისა და პანცერის რამდენიმე ძლიერი დანაყოფი. ამ ნაწილებს ყავთ ვეტერანი ჯარისკაცები და ძლიერი ტანკები, მაგრამ მათი სხვა ბევრი ჯარისკაცი ახლად შეკრებილია. მათ აკლიათ მომზადება და სხვადასხვა დანაყოფებიდან ერთად არიან შეკრებილი. დაცვაში ასევე მონაწილეობს Volksturm. ეს არის მილიცია, რომელიც ნაცისტურმა მთავრობამ შექმნა ომის ბოლო ეტაპზე, რადგან გერმანიას აღარ ყოფნის რეგულარული ჯარისკაცები. სამხედრო სამსახურში გამოიძახეს ის კაცებიც, რომლებიც ადრე არ ემსახურებოდნენ არმიაში. მათი უმეტესობა ხანდაზმული მამაკაცებია. ასევე არიან რამდენიმე თინეიჯერი, რომლებიც თითქმის ბავშვები არიან და სათანადო მომზადება არ აქვთ. ზოგიერთს უბრალოდ მისცეს შაშხანა, ცოტა ტყვია ან პანცერფაუსტი, რომელიც ტანკების წინააღმდეგ გამოიყენება. მოკლე ინსტრუქციის შემდეგ ისინი გაგზავნეს თავდაცვით პოზიციებზე, რათა შეეჩეხათ უზარმაზარ საბჭოთა არმიას. არსებობს სამი ძირითადი. გერმანიას ზელოვის მაღლობების გარშემო სამი თავდაცვის ხაზი ჰქონდა. მათ გააკეთეს თხრილები, ბუნკერები, ნაღმებით მოფენილი ველები, ტანკსაწინააღმდეგო თხრილები და დამალული საარტილერიო პოზიციები. ზოგიერთი დაბალი ადგილი ოდერის მდინარის მახლობლად დატპორეს, რათა საბჭოთა ტანკებსა და ქვეითებს გავლა გასჭირვებოდათ. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი თავდაცვითი პოზიცია კარგად იყო მოწყობილი, მთელი გერმანული სარდლობა უკვე არეულობაში იყო. ჰიტლერი თავის ბუნკერიდან გასცემდა ბრძანებებს, მიუხედავად იმისა, რომ უკვე სრულად ვეღარ იღებდა გარეთ არსებულ რეალურ მდგომარეობას. ის ხშირად კრძალავდა უკან დახევას, მიუხედავად იმისა, რომ ეს აუცილებელი იყო ჯარისკაცების გადასარჩენად და უკეთესი თავდაცვის შესაქმნელად. გერმანიას აღარ ჰქონდა საკმარისი საწვავი, რომ სწრაფად გადაეტანა თავისი ტანკები და რეზერვები. თუ წითელი არმია გაარღვევს მთავარ თავდაცვით ხაზს, ძალიან ცოტა ძალა დარჩება, რომ შეაჩეროს ისინი ბერლინამდე მისვლამდე. ამას ბევრი გერმანელი ჯარისკაცი იცოდა, მაგრამ ისინი მაინც აგრძელებდნენ ბრძოლას, სხვადასხვა მიზეზის გამო. ზოგიერთი ჰიტლერსა და ნაცისტურ პარტიას ერთგულად ემსახურებოდა. სხვები საკუთარ ოფიცრებთან დასჯის ეშინოდა, თუ გაიქცეოდნენ ან დანებდებოდნენ. ბევრს კი წითელი არმიის მოსვლის ეშინოდა. თითქმის 4 წლის განმავლობაში ნაცისტურმა ძალებმა უზარმაზარი განადგურება მოახდინეს საბჭოთა კავშირში. მილიონობით საბჭოთა სამოქალაქო და ჯარისკაცი დაიღუპა. ბევრი ქალაქი და სოფელი დაწვეს ან გაანადგურეს.
ოკუპირებულ ტერიტორიებზე მასობრივი დახვრეტები, იძულებითი შრომა, შიმშილი და სხვა დანაშაულებიც ხდებოდა. გერმანელმა ჯარისკაცებმა უკვე იცოდნენ, რომ ბევრი საბჭოთა ჯარისკაცი ძალიან გაბრაზებული იყო. ისინი შიშობდნენ, რომ გერმანიას მოუწევდა განეცადა და შურისძიება იმ ყველაფრისთვის, რაც ნაცისტურმა ძალებმა აღმოსავლეთში ჩაიდინეს. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ დამარცხება თითქმის გარდაუვალი იყო, ბევრი თვლიდა, რომ წითელი არმიის შეჩერება, თუნდაც რამდენიმე დღით, აუცილებელი იყო. მათ წინ მილიონობით საბჭოთა ჯარისკაცი იდგა, რომლებიც მზად იყვნენ ომი დაესრულებინათ. მათ უკან კი ბერლინი იყო, ჰიტლერის ძალაუფლების ბოლო ცენტრი. და ამ ორ არმიას შორის იყო ზილოს სიმაღლეები. ბოლო დიდი თავდაცვა, რომელიც უნდა გაერღვიათ. სანამ საბოლოოდ გაიხსნებოდა გზა დედაქალაქისკენ. და 1945 წლის 16 აპრილის გამთენიისას დაიწყო დიდი საბჭოთა შეტევა გერმანიის აღმოსავლეთით. ერთდროულად ათასობით საარტილერიო ქვემეხმა და სარაკეტო გამშვებმა გახსნა ცეცხლი ოდერისა და ნაისეს მდინარეების გასწვრივ. შემდეგ დაბომბეს გერმანული თხრილები, ბუნკერები, გზები და საკომუნიკაციო ხაზები, სანამ ქვეითები და ტანკები შეტევაზე გადავიდოდნენ. მაგრამ ზილოს სიმაღლეებზე პირველი დაბომბა სრულად წარმატებული არ ყოფილა. გენერალმა გოთჰარდ ჰაინრიხიმ გამოიცნო, რომ წითელი არმიის შეტევა მალე დაიწყებოდა. სანამ ჭურვების უმეტესობა ჩამოვარდებოდა, მან რამდენიმე გერმანელი ჯარისკაცი თავდაცვის პირველი ხაზიდან უკან გაიყვანა. ამიტომ ბევრი საბჭოთა ჭურვი თითქმის ცარიელ პოზიციებს მოხვდა. როდესაც დაბომბვა შესუსტდა, გერმანელი დამცველები თავიანთ პოზიციებზე დაბრუნდნენ. როდესაც საბჭოთა ქვეითი ჯარი მიუახლოვდა, მათ ტყვიან მფხვევებით, ნაღმთქორწნებით, არტილერიით და ტაგსაწინააღმდეგო იარაღით დახვდნენ. წითელმა არმიამ ასევე გამოიყენა დიდი პროჟექტორები გერმანელების დასაბრმავებლად. მაგრამ ირგვლივ სქელი კვამლი, ნისლი და მტვერი იყო. სველებს სანახავად გაჭირობის ნაცვლად ზოგ საბჭოთა ჯარისკაცისა და მანქანის სილუეტი უფრო მკაფიოდ გამოჩნდა. შედეგად გერმანელი მსროლელებისთვის სამიზნეები უფრო ადვილი გახდა. მძიმე იყო მიცაც, რომელსაც თავდამსხმელები გადიოდნენ. დაბლობი, ტალახიანი და რბილი იყო. ამიტომ ბევრი ტანკი და სათვირთო იძულებული გახდა გაევლო იმ რამდენიმე გზაზე, რომელიც გამოსაყენებელი იყო. ქვეითი ჯარი, ტანკები, არტილერია და მომარაგების მანქანები სწრაფად ერთმანეთში აიჭედა. თუ წინა რიგში მანქანა გაფუჭდებოდა, ყველა უკამდგომი იბლოკებოდა. გერმანული არტილერიისთვისაც ადვილი იყო გრძელი კოლონის დამიზნება. სულ რამდენიმე საათში მარშალ გიორგი ჟუკოვის შეტევა შენელდა. მისი პირველი გეგმა იყო ქვეით ჯარს გაეტეხა გერმანელთა ხაზი, სანამ დიდ სატანკო არმიებს შეიყვანდა, მაგრამ თავდაცვა მაშინვე არ გათხოვდა. ბრძოლის გაგრძელებასთან ერთად ზეწოლა ჟუკოვზე იზრდებოდა. მან იცოდა, რომ მარშალ ივან კონევის სამხრეთის ძალები უფრო სწრაფად მიიწევდნენ წინ. რადგან არ სურდა ბერლინში სხვას გაესწრო, მან უბრძანა ტანკებს დაუყოვნებლივ წინ წასულიყვნენ, მიუხედავად იმისა, რომ გზა ჯერ კიდევ არ იყო გაწმენდილი. ამან კიდევ უფრო არია ბრძოლის ველი. ტანკები შეერწყნენ ქვეითებს, რომლებიც პირქვე იყვნენ დაწოლილები და გერმანული ცეცხლისგან იმალებოდნენ. ზოგიერთი მანქანა ვერ ახერხებდა წინ წასვლას, ხოლო სხვები არასწორ გზაზე მოხვდნენ. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ პირველი შეტევა არეული იყო, წითელი არმია არ გაჩერებულა. ისინი განაგრძობდნენ ახალი ქვეითების, ტანკების, არტილერიისა და ინჟინრების გაგზავნას. როდესაც ერთი ნაწილი შეჭერდებოდა, ახალი ჯგუფი ცდილობდა გერმანული ხაზის სხვა მონაკვეთში შეტევას. საბჭოთა ტანკებისთვის დიდ საფრთხეს წარმოადგენდა პანცერფაუსტი. ეს იყო პატარა ანტიტანკური იარაღი, რომელსაც ერთი ჯარისკაცი ატარებდა. თუ გერმანელი მებრძოლი ტანკის გვერდით ან უკნიდან მიუახლოვდებოდა, მას ერთი გასროლით შეეძლო მისი განადგურება. ამიტომ ქვეითებს უნდა ახლდნენ ტანკების თითოეულ ჯგუფს. ჯარისკაცები ეძებენ სანგრებს, სახლებს, ორმოებს და ხეებს, სადაც შეიძლება იმალებოდნენ პანცერფაუსტით შეიარაღებული მტრებრიებული მტრები. 3 დღის განმავლობაში წითელი არმია შეუჩერებლად უტევდა, ხოლო გერმანელი დამცველების ძალა ნელ-ნელა ილეოდა. მათ აღარ ყოფნით ტყვია, საწვავი, დამხმარე ძალები და დასვენება. როცა დაცვითი პოზიცია ეცემა, მისი დაბრუნება რთულია, რადგან რეზერვის ნაწილები ძალიან ცოტაა დარჩენილი. აპრილის 19-ისთვის ჟუკოვის ძალებმა გარღვიეს გერმანელთა მთავარი თავდაცვა, ზელოვის მაღლობებზე. ეს მძიმე ფასად დაუჯდათ. ათასობით ჯარისკაცი ორივე მხრიდან მოკვდა, დაიჭრა ან გაუჩინარდა სულ რამდენიმე დღეში. დღემდე განსხვავებულია ზუსტი მონაცემები, მაგრამ ნათელია, რომ ბრძოლაში მსხვერპლი ძალიან დიდი იყო. ზელოვთან ჟუკოვის სირთულეებს აწყდებოდა, მაშინ როცა კონევის არმია სამხრეთით უფრო სწრაფად მიიწევდა. მის წინ მდებარე გერმანული პოზიციები უფრო სუსტი იყო და არტილერიის შეტევა უფრო კარგად იყო ორგანიზებული. სანამ ჯარისკაცები ნაისეს მდინარეს გადაკვეთავდნენ. საბჭოთა ინჟინრებმა სწრაფად ააშენეს ხიდები, რათა ქვეითებს, ტანკებს და მომარაგების მანქანებს გადაევლოთ. ამიტომ კონევის ძალები სწრაფად მივიდნენ რამდენიმე გერმანული დანაყოფის ზურგში. სხვები უკან დაიხიეს მკაფიო ბრძანების გარეშე. ზოგიერთი მეთაურებს მოშორდა, ხოლო სხვებმა დანებება გადაწყვეტეს, რადგან უსაფრთხო გასასვლელი აღარ ჰქონდათ. როცა სტალინმა კონევის სწრაფი პროგრესი დაინახა, ნებადართო მას ჩრდილოეთით ბერლინისკენ გადაეხვია.
ეს ნიშნავს, რომ ორი ძლიერი. საბჭოთა ძალები ეხლა სწრაფად უახლოვდებიან ქალაქს სხვადასხვა მიმართულებიდან. ჟუკოვსა და კონევს შორის კონკურენცია კიდევ უფრო გამძაფრდა. ორივე სურდა ბერლინის ცენტრში პირველები შესულიყვნენ, მაგრამ როცა შეტევას აჩქარებდნენ, მათი მომარაგების მანქანებს უჭირდათ დაწევა. ტანკებს მუდმივად სჭირდებათ საწვავი. ქვეითებს კი სჭირდებათ ფხვია, საკვები და სამედიცინო დახმარება. თუ მომარაგების სატვირთოები ჩამორჩებიან, მთელი დანაყოფი შეიძლება გაჩერდეს, თუნდაც მტერი არ ედგეთ წინ. სოვეტ ჯარებს ასევე უჭირდათ ტყეებში, ჭაობებში, პატარა ქალაქებსა და ვიწრო გზებზე გადაადგილება. ამ ადგილებში პატარა გერმანული ჯგუფები იმალებიან. ზოგჯერ ისინი აძლევენ საშუალებას სოვეტურ ტანკებს წინ გაიარონ და შემდეგ უკნიდან ესხმიან თავს სატვირთოებსა და სასტრაფოებს. ამიტომ წითელ არმიას უწევდა შეემოწმებინა ყოველი სოფელი, გზაჯვარედინი, თხე და ხიდი, რომელსაც გზად ხვდებოდა. აპრილის 20, ჰიტლერის დაბადების დღეს, ისინი უკვე იმ მანძილზე იყვნენ, საიდანაც შეიძლებოდა მიეღწიათ. სადაც სასტრაფო დახმარების მანქანებზე. ნაგბუკასანში, ქალაქის ცენტრალურ ნაწილში ტყუების წვიმა დაიწყო. სამოქალაქო პირებისთვის მდგომარეობა კიდევ უფრო სახიფათო გახდა. დასავლელი მოკავშირეების მხრიდან საჰაერო იერიშები იყო. საბჭოთა ძალების მხრიდან არტილერია. და ბრძოლები გარეუბნებს უახლოვდებოდა. დინებისა და შენობების სარდაფები თავშესაფრებად იქცა. იქ ოჯახები ერთმანეთზე მიწყობილები იყვნენ, როცა ყოველი აფეთქებისას მიწა ირყეოდა. ზოგ ადგილას წყალი და საკვები არ ყოფნიდათ. ასევე გაითიშა ელექტროენერგია და საკომუნიკაციო ხაზები. ექიმებსა და სასწრაფო დახმარების მანქანებს უჭირდა დაჭრილებთან მისვლა. ამასთანავე გერმანული სარდლობის სისტემა თითქმის მთლიანად ჩამოიშალა. საბჭოთა ძალებმა დაიკავეს სამხედრო შტაბ-ბინის კომპლექსი ვინსდორფში, ბერლინის სამხრეთით. გერმანიის რამდენიმე ნაწილს, რომლებიც აღმოსავლეთიდან იხევდნენ უკან, ასევე დაკარგეს ნორმალური კავშირი. ბერლინთან კავშირი ერთ-ერთმა მეთაურმა გენერალმა ჰელმუტ ვაიდლინგმა დაკარგა. არეულობის გამო გავრცელდა მცდარი ინფორმაცია, თითქოს მან თავისი ძალები ნებართვის გარეშე გადაიყვანა. გაიცა ბრძანებაც კი რომ დაეკიდათ იგი. ვაიდლინგი ჰიტლერის ბუნკერში მივიდა, რათა აეხსნა მომხდარი. მისი მოკვლის ნაცვლად ის ბერლინის თავდაცვის მთავარ სადგლად დანიშნეს. მისი ახალი მოვალეობა ძალიან რთული იყო. მას დიდი ქალაქის დაცვა მოუწია ისეთი დანაყოფებით, რომლებსაც აკლდათ ჯარისკაცები, ტყვია წამალი, ტანკები, საწვავი და კავშირი. მას ასევე სრულად არ ჰქონდა კონტროლი ყველა დამცველზე. იყო რეგულარული არმია, ვაფენ-ესესი, პოლიცია, ჰიტლერის ახალგაზრდობა, ფოლკსტურმი და სხვადასხვა ჯგუფები, რომლებსაც თავიანთი სარდლები ჰყავდათ. სანამ გარეთ არეულობა, ჰიტლერის ბუნკერში სიტუაცია კიდევ უფრო მძიმდება. 22 აპრილს მას აცნობეს, რომ გენერალ ფელიქს შტაინერისგან მოსალოდნელი კონტრშეტევა არ განხორციელდა. რუკაზე თითქოს მას ჯერ კიდევ ყავს დიდი არმიები, რომლებსაც შეუძლია გამოიყენოს. მაგრამ რეალურ საბრძოლო ველზე იმ ერთეულებიდან ბევრს უკვე ჯარისკაცები აკლდა, დაშლილია ან აღარ აქვს დიდი შეტევის განხორციელების უნარი. ჰიტლერი გაბრაზდა თავის გენერალებზე. ის ხვიროდა, რომ სამხედრო ხელმძღვანელობა მას უღალატა და ვერ გაამართლა. თავისი რისხვის ფონზე მან აღიარა, რომ ომი წაგებულია. მაგრამ მაინც არ დათანხმდა დანებებას. მალე ის ისევ დაუბრუნდა ისეთი გეგმების შედგენას, რომელთა განხორციელებაც უკვე შეუძლებელი იყო. ის იმედოვნებდა, რომ შტაინერის, ვალტერ ვენკისა და თეოდორ ბუსეს ჯარები სხვადასხვა მიმართულებიდან შეუტევდნენ. პრობლემა ის იყო, რომ არც ერთ მათგანს არ ჰქონდა საკმარისი ძალა, რათა გაეტეხა ბერლინისკენ მომავალი დიდი საბჭოთა ძალა. ჰიტლერის ბუნკერში ყოფნისას ნაცისტური მთავრობის რამდენიმე მაღალი თანამდებობის პირი ერთი შემდეგ მეორემ დატოვა ქალაქი. მათ შორის იყვნენ ჰერმან გერინგი, ჰაინრიხ ჰიმლერი, კარლ დენიცი და ალბერტ შპიერი. ზოგიერთმა განაცხადა, რომ სხვა ადგილას ჰქონდათ შესასრულებელი მოვალეობა. მაგრამ ბევრ ბერლინელისთვის ეს ნათელი მესიჯი იყო. ლიდერები, რომლებმაც ბრძანება გასცეს ბრძოლა სიკვდილამდე, პირველებმა დატოვეს საფრთხე. ჰიმლერმაც ფარულად სცადა დასავლელ მოკავშირეებთან მოლაპარაკება. ის იმედოვნებდა, რომ გერმანია შეძლებდა ბრიტანეთსა და შეერთებულ შტატებს დანებებას, ხოლო საბჭოთა კავშირთან ბრძოლას გააგრძელებდა. დასავლელმა მოკავშირეებმა ეს არ მიიღეს. მათ სრული კაპიტულაცია მოსთხოვეს ნაცისტურ გერმანიას და არა ცალკეული შეთანხმება რომელიმე მოკავშირე ქვეყნის წინააღმდეგ. ამ დროს ნადიუკოვისა და კონევის ძალები სულ უფრო უახლოვდებოდნენ ერთმანეთს. მათი მიზანი იყო ბერლინის სრულად ალყაში მოქცევა და ყველა მთავარი გზის გადაკეტვა. 24 აპრილს რამდენიმე საბჭოთა დანაყოფი ქალაქის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში გაერთიანდა. ამავე დროს ბერლინში მოწყვეტილ იქნა გერმანიმანიის მე-9 არმიის დიდი ნაწილი და მე-4 სატანკო არმიის რამდენიმე დანაყოფი. ისინი აღმოჩნდნენ ტყეებსა და პატარა ქალაქებში, დედაქალაქის სამხრეთ-აღმოსავლეთით. ეს ადგილი ჰალბის ჯიბედ გახდა ცნობილი. იქ მხოლოდ ჯარისკაცები არ იყვნენ გაჭედილები. ასევე იყვნენ ათასობით მშვიდობიანი მოქალაქე, რომლებიც თავიანთი ქალაქებიდან გაიქცნენ, რადგან ეშინოდათ წითელი არმიის მისვლის. გერმანელების მიერ კონტროლირებადი ტერიტორია სწრაფად მცირდებოდა. ყოველ დღეს საბჭოთა ავიაცია და артиლერია ბომბავდა მათ. საკვები, საწვავი და საბრძოლო მასალა ძალიან ცოტა იყო.
ასევე ბევრი დაჭრილი იყო, მაგრამ მედიკამენტები და ტრანსპორტი, რომ ისინი ქალაქიდან გაეყვანათ, არ ყოფნიდათ. ჰიტლერმა გენერალ ბუსეს უბრძანა, ბერლინში წასულიყო და ქალაქი გადაერჩინა, მაგრამ ბუსემ იცოდა, რომ ეს უკვე შეუძლებელი იყო. ამის ნაცვლად მან გადაწყვიტა დასავლეთისკენ გაქცევა და გენერალ ვენკის ძალებთან შეერთების მცდელობა. მიზანი იყო ამერიკელების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე მისვლა. ბევრი გერმანელი ჯარისკაცისა და სამოქალაქო პირისთვის ამერიკელებს დანებება სჯობდა, ვიდრე საბჭოთა ჯარების ხელში ჩავარდა. ისინი ცდილობდნენ საბჭოთა ხაზების გარღვევას დარჩენილი ჯავშან ტექნიკის გამოყენებით წინა ხაზზე. უკან მიდიოდნენ ქვეითები, დაჭრილები, ლტოლვილები, მოხუცები, ქალები და ბავშვები. ტყის გზები ძალიან ვიწრო იყო. თუ წინა ხაზზე მანქანა გაფუჭდებოდა, მთელი კოლონა ჩერდებოდა. როცა საბჭოთა артиლერია ისროდა, ხალხი იშლებოდა და იმალებოდა ხეებში. ბევრი დაჭრილი დარჩა, რადგან მანქანებში აღარ იყო ადგილი. ზოგიერთი დანაყოფი რამდენჯერმე შეიცვალა მიმართულება, რადგან მათი გზა დახურული იყო. აპრილის 28-ში დიდი ჯგუფი გაარღვია საბჭოთა რგოლის სუსტი მონაკვეთი, მაგრამ მათ მაინც უნდა გადაეკვეთათ ფართო ტერიტორია, რომელსაც წითელი არმია აკონტროლებდა. სანამ მენკის ძალებთან მივიდოდნენ, მხოლოდ რამდენიმე მათგანი იყო წარმატებული. ზოგიერთი კი გამოვიდა. ბევრი დაიღუპა, დაიჭრა ან ტყვედ ჩავარდა ჰაუბის ჯიბეში. რადგან ჩანაწერები განსხვავებულია, ზუსტი მსხვერპლის რაოდენობა უცნობია, მაგრამ ეს აღიარებულია როგორც ბერლინის ოპერაციის ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი ნაწილი. სანამ ბრძოლა ჰალბაში გრძელდებოდა, წითელმა არმიამ ბერლინს საბოლოოდ ალყა შემოარტყა 25 აპრილს. აღარ არსებობდა დიდი ღია გზა, რომლითაც დამცველებს გაქცევა შეეძლოთ, ან მოსალოდნელი დამხმარე ძალები ბერლინში შესულიყვნენ. იმავე დღეს საბჭოთა და ამერიკელი ჯარისკაცების მანქანები ერთმანეთს შეხვდნენ. ელბის დინარესთან ახლოს. ეს შეხვედრა მნიშვნელოვანი იყო, რადგან მან აჩვენა, რომ ნაცისტური გერმანიის დარჩენილი ტერიტორია უკვე გაყოფილი იყო. აღმოსავლეთიდან წითელი არმია იდგა, დასავლეთიდან ამერიკელები და სხვა მოკავშირე ძალები იდგნენ. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ დასასრული უკვე აშკარა იყო, დანაშაულები არ შეწყვეტილა. გერმანიის მხარეს ზოგიერთი SS-ელი და სამხედრო პოლიცია აგრძელებდა საკუთარი ჯარისკაცების დაჭერასა და მოკვას, თუ ეჭვობდნენ, რომ ისინი გაიქცნენ, დანებდნენ ან ეჭვმიტანილები იყვნენ გაქცევაში. ზოგიერთი გვამი გზის პირას იყო მიტოვებული. წარწერით, რომ მოკლული იყო დეზერტირი ან ლაჩარი. ამ ქმედების მიზანი იყო სხვა ჯარისკაცების დაშინება და მათი იდულება დარჩენილი უკმენ თავიანთ პოზიციებზე. ზოგიერთი ნაცისტი ოფიციალური პირით კლავდა პოლიტპატიმრებს და სხვა პატიმრებს, სანამ მოკავშირე ძალები მოვიდოდნენ. საქსენჰაუზენისა და რავენსბრუკის საკონცენტრაციო ბანაკებში. SS-მა 10,000-ობით პატიმარი ბანაკებიდან ფეხით წარეკა, რათა გაერიდებინათ მოახლოებული წითელი არმიისთვის. მათგან ბევრი გამხდარი იყო, ავადმყოფი და თითქმის აღარ ჰქონდათ ძალა. ისინი აიჯულეს გაევლოთ დიდი მანძილი საკვების, წყლის, ტანსაცმლისა და დასვენების გარეშე. ვინც ვეღარ მიყვებოდა ადგილზე ესროდნენ ან გზაზე ტოვებდნენ. ბევრი მათგანი შიმშილით, ავადმყოფობით, სიციმინითა და გადაღლილობით დაიღუპა. ამ იძულებით ცვლებს სიკვდილის მარშები ეწოდებოდა. ეს SS-მა გააკეთა იმისთვის, რომ ტყვეები არ გაეთავისუფლებინათ და ასევე რომ მათი დანაშაულების ზოგიერთი მტკიცებულება დაემალათ. როცა საბჭოთა ჯარები აპრილში საქსენჰაუზენში მივიდნენ, მათ რამდენიმე ათასი ტყვე იპოვეს, რომლებიც ძალიან სუსტები იყვნენ, რომ მარშზე წაეყვანათ. მათგან ბევრი თითქმის ვეღარ დგებოდა ფეხზე და სასწრაფოდ ჭირდებოდათ საკვები, წამლები და სამედიცინო დახმარება. მაგრამ არც წითელი არმია იყო უდანაშაულო იმ ძალადობებში, რაც გერმანიაში მათი წინსვლისას მოხდა. საბჭოთა ჯარისკაცები იფარავდნენ სახლებიდან, მაღაზიებიდან, სათხოვებიდან და ფერმებიდან. ისინი იღებდნენ საკვებს, ტანსაცმელს, ველოსიპედებს, ტექნიკას, სამკაულებს და საათებს. იყო ოფიცრები, რომლებიც ცდილობდნენ ძარცვისა და სხვა დარღვევების შეჩერებას. რამდენიმე ჯარისკაცი დასაჯეს კიდეც. მაგრამ ბევრ ადგილას დისციპლინის დაცვა სუსტი და არათანაბარიო. იყო მეთაურები, რომლებიც თვალს ხუჭავდნენ, მაშინ როცა სხვები უფრო მეტად წყაბ წინსვლას ამიჭებდნენ უპირატესობას, ვიდრე საკუთარი ჯარისკაცების დანაშაულების გამოძიებას. ასევე იყვნენ ყოფილი საბჭოთა სამხედრო ტყვეები, რომლებიც გერმანული ბანაკებიდან გაათავისუფლეს, მაგრამ მათ მაშინვე მსხვერპლად არ აღიქვამდნენ. საბჭოთა მთავრობა მათ ეჭვის თვალით უყურებდა, რადგან ისინი მტრის ტყვეობაში აღმოჩნდნენ. ზოგიერთი მათგანი უსაფრთხოების ძალებმა შეამოწმეს, სპეციალურ ბანაკებში გაგზავნეს ან მაშინვე სამხედრო სამსახურში დააბრუნეს. მათთვის ტანჯვა მაშინვე არ დასრულებულა, მიუხედავად იმისა, რომ გერმანული ტყვეობიდან გათავისუფლდნენ. მხოლოდ რამდენიმე დღეში ბერლინის გარშემო სიტუაცია მთლიანად შეიცვალა. აღმოსავლეთით მთავარი თავდაცვა გატეხეს. გერმანული ძალები ჰალბეში მოექცნენ ალყაში. საბჭოთა და ამერიკულმა არმიებმა ელბეზე შეხვედრა მოახდინეს. ბერლინი საბოლოოდ ალყაში მოექცა. აღარ იყო საკმარისი ჯარი, რომ ქალაქი გადაერჩინათ. აღარ არსებობდა გასასვლელი გზა, მაგრამ ბრძოლა ჯერ არ დასრულებულა. შემდეგი ეტაპი ვეღარ მოხდებოდა ვრცელ მინდვრებსა თუ მაღალ ბორცვებზე. ეს უკვე მოხდება ბერლინის ქუჩებში, სახლებში, მეტროს გვირაბებში, ხიდებზე და დანგრეულ შენობებში.
როდესაც წითელი არმია ბერლინის ცენტრს უახლოვდებოდა, სამოქალაქო მოსახლეობის ცხოვრება კიდევ უფრო საშიში ხდებოდა. ბევრი ქალი გახდა სექსუალური ძალადობის მსხვერპლი, ზოგიერთი საბჭოთა ჯარისკაცის მხრიდან. ისტორიკოსების შეფასებები განსხვავდება ზუსტი რაოდენობის შესახებ, მაგრამ აშკარაა, რომ ძალადობა მასშტაბური იყო. ზოგიერთი ჯარისკაცი დაისაჯა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში გამოძიება არ ჩატარებულა. ამასობაში ბერლინის შიგნით უკვე მძაფრი ქუჩის ბრძოლები დაიწყო. ქალაქის დაპყრობა ადვილი არ იყო, რადგან ბევრი შენობა დანგრეული იყო და ქუჩები გადაკეტილი. და ბევრი გერმანელი დამცველი იმალებოდა სახლებში, სარდაფებში, სარკინიგზო სადგურებში, გვირაბებში და სახურავებზე. წითელი არმია იყენებდა მცირე შეტევით ჯგუფებს, რომელთაც თან ახლდათ ქვეითი ჯარი, ინჟინრები, артиლერია და ჯავშანტექნიკა. იმის ნაცვლად, რომ ყოველთვის ღია ქუჩებით ემოძრავათ, კედლებს ხვრედნენ, რათა ერთი შენობიდან მეორეში გადასულიყვნენ. ყოველი ბლოკი ცალ-ცალკე უნდა აეღოთ. ზოგჯერ საბჭოთა ჯარისკაცებს ერთი სართული უკვე დაკავებული ჰქონდათ, მაგრამ გერმანელი დამცველები ჯერ კიდევ სარდაფში ან ზედა სართულებზე იყვნენ. ამიტომ ბრძოლა ნელა და სისხლიანად მიმდინარეობდა. წითელი არმიის მთავარი მიზანი ბერლინის ცენტრი იყო, სადაც რაიხსტაგი და ჰიტლერის ბუნკერი მდებარეობდა. რაიხსტაგი მნიშვნელოვანი იყო, რადგან ის გერმანიის ძალაუფლების სიმბოლოს წარმოადგენდა. ამიტომ სურდა საბჭოთა კავშირს, რომ იქ თავისი დროშა აეფრიალებინა, როგორც გამარჯვების ნათელი ნიშანი. მაგრამ სანამ ამას შეძლებდნენ, გერ უნდა გადაელახათ ღია სივრცე, სადაც მათზე ტყვია-მფრთხოებით და артиლერიით ისროდნენ. როდესაც ისინი შენობაში შევიდნენ, ბრძოლა გაგრძელდა კიბეებზე, დერეფნებში, ოთახებში და სარდაფში. ბოლოს საბჭოთა დროშა აღმართეს რაიხსტაგის თავზე. 29 aprils ჰიტლერმა ევა ბრაუნზე იქორწინა. მეორე დღეს 30 აპრილს ორივემ თავი მოიკლა ბუნკერში. არ არსებობს მტკიცებულება, რომ ჰიტლერი არგენტინაში ან სხვა ქვეყანაში გაიქცა. მისი გარდაცვალების შემდეგ კარლ დონიცი აირჩიეს გერმანიის ახალ პრეზიდენტად, ხოლო იოზეფ გებელსი გახდა კანცლერი. მაგრამ ბერლინზე მათ თითქმის აღარ ჰქონდათ ნამდვილი კონტროლი. 1 მაისს გერმანიის წარმომადგენლებმა სადეს მოლაპარაკება საბჭოთა მეთაურებთან. საბჭოთა კავშირი არ დათანხმდა მხოლოდ შეზღუდულ შეთანხმებას. ისინი სრულ კაპიტულაციას ითხოვდნენ. როცა მოლაპარაკება ჩავარდა, იოსებ და მაგდა გებელსებმა თავიანთი შვილები მოკლეს. შემდეგ კი თავი მოიკლეს. რამდენიმე გერმანელი ჯარისკაცი და ნაცისტი, ოფიციალური პირი ცდილობდა ქალაქიდან გაქცევას. ზოგიერთმა გააღწია, მაგრამ ბევრი მოკლეს, დაჭრეს, დააკავეს, ან იჯულებული გახდნენ, დანებებულიყვნენ. 2 მაისისთვის უკვე ნათელი იყო, რომ ბრძოლას აზრი აღარ ჰქონდა. გენერალმა ჰელმუტ ვაიდლინგმა დარჩენილ დამცველებს ბრძოლის შეწყვეტა უბრძანა. შემდეგ მან ბერლინი წითელ არმიას ჩააბარა. ნელ-ნელა სროლები მიწყნარდა. სარდაფებიდან და თავშესაფრებიდან გამოვიდნენ მშვიდობიანი მოქალაქეები და მათ ნამდვილი განადგურების მასშტაბი იხილეს. დანგრეული იყო სახლები, შენობები, ხიდები, სადგურები და გზები. ქალაქის მრავალი ნაწილი სავსე იყო ნანგრევებით, დანგრეული მანქანებით და გვამებით. ბერლინის ბრძოლა დასრულდა 1945 წლის 2 მაისს. მთელი ოპერაციის განმავლობაში 10,000-ობით ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. ზუსტი რაოდენობის დადგენა რთულია, რადგან ჩანაწერები არეულია და ძალიან ბევრი ადამიანი დაკარგულია, მაგრამ შედეგი ნათელია. ჰიტლერი მკვდარია. წითელი არმია უკვე აკონტროლებს ბერლინს და აღარ არსებობს დიდი ძალა, რომელსაც ნაცისტური გერმანიის გადარჩენა შეუძლია. მაისის 7-ში გერმანელმა წარმომადგენლებმა ხელი მოაწერეს უპირობო კაპიტულაციას. კაპიტულაციას ბერლინში კიდევ ერთხელ მოეწერა ხელი მაისის 8-ში, მოსკოვის დროით ეს უკვე მაისის 9 იყო. აქ საბოლოოდ დასრულდა მეორე მსოფლიო ომი ევროპაში, მაგრამ გერმანია მაშინვე ნორმალურ მდგომარეობას არ დაუბრუნდა. გერმანია დაყოფილი იქნა ოკუპაციის ზონებად შეერთებული შტატების, ბრიტანეთის, საფრანგეთისა და საბჭოთა კავშირის მიერ. ბერლინიც გაიყო დასავლეთად და აღმოსავლეთად. შემდგომში შეიქმნა დასავლეთ გერმანია და აღმოსავლეთ გერმანია. ბერლინი კი გახდა ახალი დაპირისპირების, ეგრეთ წოდებულ ცივი ომის ცენტრი. ამიტომ ბერლინის დაცემა მხოლოდ ჰიტლერის ძალაუფლების დასასრული არ ყოფილა. ამით დასრულდა ნაცისტური გერმანია, მაგრამ ამავდროულად ეს გახდა ევროპის ახალი გაყოფის დასაწყისი.